დინარე ტანაც ავალაპარაკე ტანაც ეხლა უსულო საგანია ტანაც უსულო საგნებს ვალაპარაკე ბუნებას ვალაპარაკე ერთ სიტყვით რა ეს არ ვიცი ერთი ვაჟაფშაველა ვიცი რომ ორ მოთხრობაში შლის ნუკრის ნაამბობი და ხმელი წიფელი ვაჟამ აალაპარაკა ბუნება და მეც რამდენიმე ლექსში ბუნება ავალაპარაკე. კარგი. ტანას ნაამბობი. დინარე ტანაზე მაქვს ეს ლექსი დაწერილი. გვირგვინას მთიდან მოვდივარ ტანად მიერთდებიან გზად ნაკადულნი მოვემართები ვაკისკენ ბარად ტყვარში რომ ჩავალ ვარ დაკარგული. მთიდან მოვდივარ მე მცირე ტანად ტბებსაც გავივლი დინარის ყვალად შემიერთდება გზად ლევი ტანა გადავიქცევი საკმარის ძალად სიკამკამით ცხელზაფხულში ქვეყანაზე არ ყავს ტოლი თევზებს მალავ ამ ჩემს გულში თან ვისვენებ ჩუმად მწოლი გვალვები რომ დაიწყება გამიშვებენ მეოთხ რუში ბაღვენახთა მთელ საწყებას ჩემი თუ დგათ სული პირში დიდი წვიმის დროს მიავზვირთდები ხშირად ყოფილვარ აწიბლებული ბანსაც მეტყვიან ჭაღარა მთები მერე მტყვართან ვარ მეწილდებული მოარდნის დროს ავეშვები ჩემი ნაპირნი სამირევია ქალი კაცი თუ ბავშვები მე ბევრჯერ ჩამითრევია ბევრჯერ მიცვალეს მე კალაპოტი წამომიჭიმეს გვერდით ვილები სადაც გავივლი ყვავის წყალკოტი უხვად მოვდივარ აღარ ვილევი ტანა ატენი ვარდგან თქმულები მიღებ დახვედრა ვიცით ჩვენ ძმური ერთად მოვდივართ ვით შეთქმულები საქართველოსთვის ვართ საგანძური ხალხი და ტყენი მიდი მოდიან მე ისევ რჩები ძველებურ ტანად ჩემს ნაპირებზე რაც კილოდია მათთან დავრჩები მარად და მარად კაი ხან